საქართველოში 20 საათი და 30 წუთია აჭარა ირჩევს მაცნეს. მე ნინია მესხიძე ვარ საღამო მშვიდობის. ხულო ზარზმის გზის მშენებლობის საკითხი კრიტიკის საგანი გახდა. ტენდერში საეჭვო რეპუტაციის მქონე კომპანიები მონაწილეობენ. ოპოზიცია ხელისუფლებას კორუფციაში ადანაშაულებს. კორონავირუსი და უკონტროლო სექს ინდუსტრია, სექს მუშაკები პირბადის გარეშე და დაუცველი სოციალური დისტანცია. ვინ მართავს პანდემიას აჭარაში, გაგაცნობთ სამედიცინო სფეროს მენეჯერებს, რომელთა სტრატეგია ვირუსთან საბრძოლველად ეფექტური აღმოჩნდა. ხულო ზარზმის გზის რეაბილიტაციას 5 კილომეტრიან მონაკვეთზე კომპანია მამისონი განახორციელებს. დანარჩენ 42 კილომეტრზე სამუშაოების შესყიდვისთვის კი ტენდერი ჯერ კიდევ მიმდინარეა. პრეტენდენტებს შორის ერთ-ერთი კომპანია სინოჰიდროა, რომლის რეპუტაციასაც ოპოზიცია ეჭვს ქვეშ აყენებს. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტში კი ამ კომპანიების მიერ უპასუხისმგებლოდ შესრულებულ მომსახურეობას უარყოფენ. ეს ავარიული გზა ხულო ზარზმის დამაკავშირებელი ერთადერთი გზაა. კეთილმოწყობილი თითქმის აღარავის ახსოვს. მის რეაბილიტაციაზე საუბარი ადგილობრივებს გასული საუკუნის 80-იანი წლებიდან ესმით, თუმცა შედეგი ვერადა ვერ დაინახეს. იმედის მომცემი განცხადებები იშვიათი არც ბოლო წლებში იყო. 2016 წელს ვიწყებთ გზის პროექტს, ასევე მინდა გითხრათ, რომ ხულო-ადიგენი გზა არის ძალიან მნიშვნელოვანი გზა, ასევე მინდა რომ გითხრა მოსახლეობას უთხრათ, რომ ესე იგი პროექტი არის დასრულებული და ჩვენ გაისად ვიწყებთ ამ პროექტის განხორციელებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამდენიმე რაიონს მოემსახურება ეს გზა. ხულო ზარზმის გზის მშენებლობა. ეს გზა ფაქტიურად სულ რაღაც ერთ-ორ თვეში დაიწყება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის უშუალოდ გოდერძის უღელტეხილიდან ბეშუმამდე გზის მშენებლობა. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში გზის სარეაბილიტაციოდ აქტიურად შესყიდვების გამოცხადება 2018 წლიდან დაიწყო. ტენდერის სხვადასხვა მიზეზით სწორედ იმდენჯერ შეწყდა, რამდენჯერაც გამოცხადდა. უკანასკნელად მიმდინარე წლის მარტში საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტი მომსახურებას ისევ ყიდულობს. ჯამში კეთილმოსაწყობი 47 კილომეტრიანი მონაკვეთია. რეაბილიტაცია ორ ნაწილად დაიგეგმა. უკვე ცნობილია, რომ გზის 5 კილომეტრს შეპესე მამისონი ჩაუტარებს რეაბილიტაციას. ტენდერი 14,481,880 ლარად მოიგო. მამისონის კომპანია, რომელმაც 3,400,000 ლარად ჩაქვში სასაფლაო ტერიტორია მოაწყო, თუმცა ექსპლუატაციაში ამ დრომდე არ შესულა და რომლის საქმესაც პროკურატურა გასული წლიდან სწავლობს. 4 კილომეტრზე ცოტა მეტი ნაწილი მიცა კომპანია მამისონს და ეს კომპანია გახლავთ ცნობილი კომპანია, რომელსაც ფული აქვს აღებული ბათუმის ბიუჯეტიდან ბათუმის სასაფლაოების მოწყობისთვის, მაგრამ ფული დახარჯულია და ბათუმის სასაფლაოები დღემდე არ არის მოწყობილი. რაც შეეხება დანარჩენ 42 კილომეტრს, ტენდერი ჯერ არ დასრულებულა, თუმცა პრეტენდენტებს შორის ერთ-ერთი კომპანია სინოჰიდროა. ოპოზიცია მის რეპუტაციასაც ეჭვქვეშ აყენებს. ამბობენ, რომ არაერთ ქვეყანაში აქვს ხარვეზებით წარმოებული სამუშაო. საქართველოში კი ამას შემოვლითი გზის ბათუმი-ქობულეთის მონაკვეთში შესრულებული სამუშაოები ცხადყოფს. აშკარად ჩანს ჯაჭვი, ასე ვთქვათ, ბმა ხელისუფლებისა და ამ ორგანიზაციას შორის, აქაც სასწრაფოდ, აქაც არჩევნების წინ, აქაც სატელევიზიო, აქაც სახმაუროდ იმისათვის, რომ იკვეკლუცოს მთავრობამ აიწყებენ ამ მნიშვნელოვანი გზის შეკეთებას. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე მოცემულ სიებში სინოჰიდრო არ იძებნება. კომპანია მამისონი კი თეთრ სიაში ირიცხება. საგზაო დეპარტამენტში აცხადებენ, რომ აქედან გამომდინარე არ ჰქონდათ საფუძველი მამისონისთვის მომსახურებაზე უარი ეთქვათ. ტენდერი კი, რომელშიც სინოჰიდრო ერთ-ერთი პრეტენდენტია, ჯერ კიდევ მიმდინარეა. დეპარტამენტში უარყოფენ ამ კომპანიების მიერ უპასუხისმგებლოდ შესრულებულ სხვა მომსახურებებსაც. ტენდერი არის შერჩევა-შეკითების ეტაპზე და კომპანია სინოჰიდრო ისევე როგორც 2009 წლიდან ამ ტენდერში ნამდვილად იღებს მონაწილეობას და არის ყველაზე დაბალი ფასის მქონე პრეტენდენტი. რაც შეეხება სინოჰიდროს შავსეაში ყოფნა აკოფის საკითხს, შემიძლია დაგიდასტუროთ მომდინარე კიდევ გადავამოწმეთ აღნიშნული ინფორმაცია და ამ ეტაპისთვის კომპანია სინოჰიდროს შავსეაში არ იმყოფება. რისკები დათვლილია იმ პირობებით და იმ წესებით, რითაც ტენდერი გამოცხადებულია და დაქირავებულია საზედამხედველო კომპანიები, რომლებიც
გააკონტროლებენ აღნიშნულ სამუშაოებს. ჩვენ ცხადია ვცადეთ დაკავშირება როგორც მამისონთან, ისე კომპანია სინოჰიდროსთან. მცდელობა უშედეგო აღმოჩნდა. კომპანიები ჩვენთვის ხელმისაწვდომი არ აღმოჩნდა. მათი საკონტაქტო ინფორმაცია ვერც საქართველოს საგზაო დეპარტამენტში მოგვწეს. ტენდერის პირობების მიხედვით ხულო-ზარზმის 47 კილომეტრიანი გზის სრული რეაბილიტაცია ხელშეკრულების გაფორმებიდან 2 წელში უნდა დასრულდეს. მამისონს კი მისი პასუხისმგებლობის ფარგლებში 5 კილომეტრიანი გზის მოსაწყობად 18 თვიანი ვადა აქვს. COVID-19 და ვირუსის პრევენცია ჩვენ თითქმის ყველა ასპექტში შევაჯამეთ, თუმცა არის კიდევ ერთი სფერო და სეგმენტი, რომელსაც აუცილებლად უნდა შევეხოთ. სექს-მუშაკები და კორონავირუსი. ეს ის სფეროა, სადაც ფიზიკური შემხებლობიდან გამომდინარე დაავადების გავრცელების რისკი საკმაოდ მაღალია. შედარებისთვის გეტყვით, რომ ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტი ადამიანებს სექსუალური კავშირის დროს პირბადის გამოყენებას ურჩევს. ჩვენთან რეკომენდაციებზე საუბარიც კი ზედმეტია, რადგან პროსტიტუცია ჯერჯერობით კვლავ უკანონო საქმიანობად რჩება. ამოედოს კორონავირუსი არ გეშინიათ? არა. მე მაგ. შეიძლება. მე ცოცხალი ხარ? ჯერჯერობით. ესე კი არ გაქვს. ეს ქალაქის ის ერთ-ერთი ადგილია, სადაც სექს-მუშაკები თავს იყრიან, მომსახურებას ყოველდღიურად ეწევიან. მუშაობის შეჩერება არც პანდემიის პირობებში შეუწყვიტავთ. მაშინ, როცა კომენდანტის საათი მოქმედებდა, მოთხოვნას ემორჩილებოდნენ, თუმცა არავინ ამოწმებდა, როგორ იყო დაცული მათთან ურთიერთობისას კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის აუცილებელი სხვა მოთხოვნები. კორონავირუსი არ გეშინიათ ის ახალი ესე გეკითხა. მეც ახლა პანდემია იყო რაღაცა და ამასთან დაკავშირებით ცოტა სიმხილეს უჩნდა. თავდაცვის საშუალებები როგორ იქნება ეს? ლორწოვანი გზაც არა კი მესმის მაგრამ ლორწოვანი გზაც გადადის. ასე აუდებულია კუჩებში ყოცნა, მაინც ვერ გავიგე. არის თუ არა, ან რამდენად მაღალია ქუჩაში სექს-მუშაკების მომსახურებისას კორონავირუსის გავრცელების რისკი. ამ ეტაპზე საქართველოში ასეთი მონაცემები არ დაფიქსირებულა, თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ COVID-19 დაინფიცირების რისკი მაღალია 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუცველობისას, ასევე ნერწყვით, ხველებითა და ცემინებით, გავრცელების საფრთხის არსებობა სადაო არავისთვისაა. ასლარია სასტუმროა. სასტუმრო ჩემი მოსშედის? დაახლოებით რა ადგილზეა სასტუმრო? ჯაფარის. სექსი როგორ ისე? კლასიკური. კორონავირუსის გავრცელებისთვის სქესობრივი კავშირი, რომ განსაკუთრებით სექს-მუშაკებთანაა საფრთხის შემცველი, ადასტურებენ ეპიდემიოლოგებიც. ამბობენ, რომ აუცილებელია მოხდეს თითოეული მათგანის ტესტირება. ადამიანი არის ინფიცირებული კორონავირუსით, მაშინ რა თქმა უნდა გარკვეული საფრთხე იმისი, რომ ერთი ადამიანი და მეერვე გადავიდეს, არამარტო სქესობრივი ურთიერთობით, არამედ ჩვენი ახლო დისტანციითაც შესაძლებელია თვალარის პირბადე გამოყენებული. მაქსიმალურად უნდა იყოს დაცული ყველანაირი ჰიგიენა და დღესდღეობით ამის შესაძლებლობა საქართველოში რამდენად არის, ეს რთული ახალგაზრდა თქმა. ამჯერად ალბათ მე რეკომენდაციას მისცემდი შეიყავონ თავი დაუჩელი სექსუალური კონტაქტისგან განსაკუთრებით სექს-მუშაკებთან. არასამთავრობო ორგანიზაცია თანადგომა სხვადასხვა მიმართულებით სექს-მუშაკებთან მრავალი წელია მუშაობს. პანდემიის პირობებში, რომ მომსახურება განსაკუთრებით რისკის შემცველია, აქ არც უარყოფენ, თუმცა ნათია ხარატი საუბრობს იმ სირთულეებზეც, რაც საქმიანობის უსაფრთხოების კონტროლთან არის დაკავშირებული. ამ შემთხვევაში უბრალოდ კონტაქტის გარეშე უნდა უთხრა, მაშინ 2 მეტრიანი დისტანცია და ესეთი ისინი რა ქვია, რეკომენდაციები რა თქმა უნდა არ გამოგვადგება, თუმცა არის რეკომენდაციები, რასაც მიუთითებს, რომ განსაზღვრონ თერმოსკრინინგი, შეეცადონ რომ ხშირად ჩაიტარონ ჰიგიენური პროცედურები, რაღაცნაირად, რაღაც საშუალებები, თუნდაც ნიღაბით მაინც დაიცვან ხოლმე თავი, შუალოდ აირწვეთოვანი გზის მხრივ, ესეც ერთ-ერთი რაღაცა ბარიერი იქნება შემაკავებელი. რამდენად ხდებოდა ვირუსის გავრცელების რისკების მართვა სექს-მუშაკებთან და შესაძლებელი იყო თუ არა მისი მონიტორინგი. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში არ გვიპასუხეს. როგორც უკვე აღვნიშნეთ, საქართველოში პროსტიტუცია ლეგალიზებული არ არის და ამ მხრივ ბევრი პრობლემაა. თემას ახლა სამართლებრივ ჭრილში განვიხილავთ. პირდაპირ ეთერში საიას აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარე პაატა დიასამიძე გვერდება. მადლობა ბატონო პაატა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მოწვევისთვის.
ბატონო პაატა, თქვენმა ორგანიზაციამ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ კვლევა ჩაატარა თემაზე გენდერული ძალადობა სექს მუშაკების მიმართ და მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის ბარიერები, საერთაშორისო სტანდარტები და საქართველოს გამოცდილება. კვლევაში საუბარი იყო იმ პრობლემებსა და გამოწვევებზე, რაც საქართველოში პროსტიტუციის კუთხითაა. მოკლედ რომ გითხრათ, რა გამოვლინდა კვლევის შედეგად? ანუ დიახ, ჩვენ ორგანიზაციამ ჩაატარა კვლევა ამასთან საკანონმდებლო ჩარჩოებში, ანუ ქართული კანონმდებლობა საერთოდ არ იცნობს სექს მუშაკის ტერმინს, არის პროსტიტუცია კანონმდებლობაში, რომელიც არის დასჯადი ქმედება, წარმოადგენს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას და პასუხისმგებლობას ითვალისწინებს ჯარიმის სახით, ასევე გაფრთხილების სახით, განმეორების შემთხვევაში ასევე ჯარიმის სახით ითვალისწინებს პასუხისმგებლობას და ის არ გადადის სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობაში. სხვა სახით, ანუ ასე ვთქვათ, დასჯადი ქმედება, რაც წარმოადგენს პრობლემას, ვინაიდან ხშირი არის შემთხვევები, როცა ანუ პროსტიტუციას ვინც ეწევა ის ადამიანები არიან ძალადობის მსხვერპლები, ანუ სექს მუშაკები, რის გამოც ვერ მიმართავენ სამართალდამცავ ორგანოებს, ვინაიდან ეს ფაქტი წარმოადგენს სამართალდარღვევას მათ მიერ ჩადენილი ქმედება და გამოდის, რომ ეს ადამიანები არიან სამართალდამცავები, რაც ბარიერი არის მათი მხრიდან ვერ მიმართავენ და ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან იყო რეკომენდაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მომხდარიყო ნორმის დეპენალიზაცია, რაც გულისხმობს იმას, რომ ნორმის გაუქმება, ანუ დასჯად ქმედება და ფიქრობთ, რომ ეს კანონი უკანონოა, ბატონო პაატა? ანუ აქ შეიძლება რამდენიმე მიმართულებით მსჯელობა, მათ შორის ამ კვლევაში არის მსჯელობა განვითარებული. პირველი ის, რაზეც მე ვსაუბრობდი, ეს არის ნორმის დეპენალიზაცია, ანუ ნორმის გაუქმებასთან მიმართებაში, ვინაიდან ეს არის ბარიერი იმასთან დაკავშირებით, რომ ვერ მიმართავენ სამართალდამცავ ორგანოებს, ვინაიდან თვითონ გამოდის, რომ ჩადიან სამართალდარღვევის ფაქტს. რაც შეეხება მეორე შემთხვევა, ეს არის ლეგალიზება, ანუ ლეგალიზება, რასაც გულისხმობს, ეს არის სამართლებრივ ჩარჩოებში პროსტიტუციის მოქცევა, ანუ აქ ლეგალიზება იგულისხმება, რომ ის უნდა მოექცეს სამართლებრივ ჩარჩოებში და ესეთი სამართლებრივი რეგულაციები უნდა იქნეს შემუშავებული, რითაც ანუ ეს ადამიანები იქნებიან ძალადობისაგან დაცული. ანუ ხშირი არის შემთხვევები, როცა მათზე ანუ ძალადობენ, ეს ადამიანები ვერ მიმართავენ სამართალდამცავ ორგანოებს. ამ მიმართულებით ანუ ქალთა მიმართ დისკრიმინაციის კუთხით გატარდა, ანუ მათ შორის მას შემდეგ, რაც სტამბოლის კონვენციის რატიფიცირება მოხდა 2017 წელს საქართველოში, მთელი რიგი ღონისძიებები საკანონმდებლო დონეზე, მათ შორის ანუ სტამბოლის კონვენციის რატიფიცირების შემდეგ ცვლილება შევიდა სისხლის სამართლის კოდექსში არაერთი, თუმცა აი პროსტიტუციასთან მიმართებაში დასჯად ქმედებას წარმოადგენს. თქვენი ორგანიზაციის დაკვირვებით და თქვენი მოსაზრებით რა გააკეთა ხელისუფლებამ ამ პრობლემის მოსაგვარებლად და რამდენად ეფექტური აღმოჩნდა ის? პროსტიტუციასთან დაკავშირებით, ანუ არანაირი ქმედება მიმართულებით, მათ შორის რეკომენდაციების გათვალისწინებას არ მომხდარა. ის ცვლილებები, რაც შევიდა სისხლის სამართლის კოდექსში, ამას ავალდებულებდა უბრალოდ სტამბოლის კონვენცია და ამ სტამბოლის კონვენციიდან გამომდინარე შევიდა. ანუ ეს ძალადობა ნებისმიერ ქმედებასთან მიმართებაში ისედაც დასჯად ქმედებას წარმოადგენს, ხოლო რაც შეეხება პროსტიტუციის კუთხით, არანაირი ცვლილება არ შესულა ისევ დასჯად ქმედებას წარმოადგენს და ის არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევა. რის აუცილებლობას ხედავთ, რაც უნდა გაკეთდეს, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრას ხელისუფლების მხრიდან, რა კანონების და რა რეგულაციების გატარების აუცილებლობას ხედავთ? ანუ აქ აუცილებელია საკანონმდებლო დონეზე ცვლილებების განხორციელება, გააჩნია რა მიმართულებით წავა სახელმწიფო, ანუ იქ იყო კვლევაში რამდენიმე რეკომენდაცია, რაც აღვნიშნე მე, ანუ შეიძლება იყოს დეპენალიზაცია ნორმის, რაც აუცილებლობას წარმოადგენს, ვინაიდან რეკომენდაციებიც არის ამ მიმართულებით ევროკავშირს აქვს რეკომენდაციები, მათ შორის იმ ქვეყნებთან მიმართებაში, ვისაც დასჯად ქმედება დააკრა, ანუ არის უმრავლესი ქვეყნები, რომელსაც სამართალდარღვევა აქვს, ანუ კვალიფიცირებული ეს ქმედება და ამ მიმართულებით პირველი ის, რომ დეპენალიზაცია მოხდეს და თუ ლეგალიზება მოხდება, ასეთ შემთხვევაში უნდა მოექცეს უკვე საკანონმდებლო ჩარჩოებში პროსტიტუცია. კეთილი ბატონო პაატა, დაგემშვიდობებით, მადლობა რომ მონაწილეობდით გადაცემაში. შეგახსენებთ ჩემს კითხვებს საიას აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარე პასუხობდა, ახლა კი თემას აჭარის უმაღლესი საბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარესთან ერთად გავაგრძელებთ. პირდაპირ ეთერში ცოტნე ანაინძე გვერდება, საღამომშვიდობის ბატონო ცოტნე. საღამომშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით ტელეაუდიტორიას, მადლობა თქვენს სარედაქციო ჯგუფს აღნიშნულ საკითხზე მომზადებული სიუჟეტისთვის, იმიტომ რომ საზოგადოების და პოლიტიკოსთა ნაწილი ზოგადად ამ თემას გაურბის, ანქილიკობს, რეალობაში ეს მართლაც მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ ადამიანებს ეხება და ცხადია ამაზე უნდა იყოს საუბარი და საუბარი უნდა იყოს იმ გამოწვევებზე და გადაჭრის გზებზე, რომელიც ამ სფეროსთან დაკავშირებულ
საკითხებს ახლავს ზოგადად. დიახ, ბატონო ცოტნე, დღესდღეობით პროსტიტუცია არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევა. მიუხედავად ამისა, სექს მუშაკების საქმიანობას მაინც აგრძელებენ და ეს პრობლემა წლები არსებობს. საზოგადოების ეს სეგმენტი მაინც უკონტროლოა. რატომ არ ხდება პროსტიტუციის ლეგალიზება და ამ სფეროს რეგულირება? მესმის თქვენი კითხვის არსი აბსოლუტურად ლოგიკურია და უფლებადამცველი ორგანიზაციები და პერსონები ამ საკითხთან მიმართებით საუბრობენ წლები, ასევე არის ევროსაბჭოს რეკომენდაციაც ამ მიმართულებით და თქვენი წინა რესპონდენტი ბატონი პაატა დეპენალიზაციაზე საუბრობდა ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა ნორმის, რომელსაც აბსოლუტურად ვიზიარებ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით არსებობს ფაქტები, როდესაც სექს მუშაკებს, პროსტიტუციაში ჩართულ ადამიანებს, ქალბატონებს ხშირად უწევთ ძალადობის მსხვერპლის როლში ყოფნა და მათ პრაქტიკულად არ აქვს შესაძლებლობა სამართალდამცავ ორგანოებს მიმართონ, ვინაიდან ისინი იმყოფებიან სწორედ ამ საქმიანობის გამო ადმინისტრაციული გადაცდომის პირობის ქვეშ მოქმედი კანონმდებლობიდან გამომდინარე. შესაბამისად, ადამიანის უფლებათა დაცვის, ქალთა მიმართ ძალადობის პრევენცირებისა და მონიტორინგის თვალსაზრისით უფრო მეტ შესაძლებლობას შეუწყობს ხელს აღნიშნული ადმინისტრაციული ნორმის დეპენალიზაცია და ამ მიმართულებით ბუნებრივი არის სამუშაო და ამაზე საუბრობს როგორც აღნიშნე, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო უფლებადამცველები. ვინაიდან პოლიციასაც არ აქვს შესაძლებლობა და წვდომა, იმიტომ რომ რთულია შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელმა წარმოიდგინოს, სად რა ხდება, თუ მას არ აქვს ოპერატიული ინფორმაცია მიმართვა ამასთან დაკავშირებით, ვინაიდან ხაზგასმით აღნიშნოთ კიდევ ერთხელ, რადგან თვითონ ადმინისტრაციული გადაცდომის ქვეშ იმყოფება პირი, ის ვერ მიმართავს პოლიციას, რომ არ გავრცელდეს ადმინისტრაციული ნორმა მასზე და შესაბამისად რეაგირების გარეშე ხდება ალბათ ძალიან ბევრი შემთხვევა, რომელიც სექს მუშაკებთან არის დაკავშირებული. სექს მუშაკი ჩვენ კანონმდებლობის მიხედვით ეს არის კანონგარეშე ტერმინი, ან საზოგადოებრივი და მედიაში დამკვირვებული ტერმინია ამ შემთხვევაში, ასევე არის გარკვეული ტიპის საკითხები შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედებასთან მიმართებით და შესაძლებელია თქვენ ეს კითხვა შემდგომში დამისვათ მე, თუმცა ჩვენ ვიცით რომ პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემა არის სისხლის სამართლის კოდექსიც დასჯად იქმედება პროსტიტუციაში ადამიანების ჩართვა და ამ მიმართულებით ერთ ცენტრალურ ადგილას ეს ჩვენ სიუჟეტიც იყო ნაჩვენები სექს მუშაკები თავს იყრიან და სადაც პოლიცია ჩაივლის, მაგრამ რეაგირებას არ ახდენს. მაინც და მაინც უნდა მოხდეს შეტყობინება იმისა, რომ იქ სექს მუშაკები საკუთარ თავიანთ სამუშაოს ასრულებენ მოსახლეობაში და ადამიანებს შორის არის განცდა იმისა, რომ ისინი ერთ თამაშს თამაშობენ. შესაძლებელია ეს განცდა არსებობდეს, თუმცა ეხა პოლიცია ესე პირდაპირ ადამიანებთან მივარდეს და რაღაცა დაკითხვა და დაკავება დაიწყოს, ესეც არ იქნება ბუნებრივია ნორმალური. მესმის ვიდრე კაცობრიობა არსებობს, ასე რომ ვთქვათ, ბრჭყალებში ეს პროფესიაც არსებობს და ყოველთვის მუდმივი გამოწვევების წინაშე დგანან ის ადამიანები, რომლებიც ჩართული არიან ამ პროცესში. თუმცა არსებობს საერთაშორისო გამოცდილება პროსტიტუციის ლეგალიზაციასთან დაკავშირებით და ეს საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს, რომ სქესობრივი გზით გადამდები ინფექციის საშუალებების თავიდან აცილებისა და პრევენცირების მიზნით, არასრულწლოვანის პროსტიტუციაში ჩაბმის მიზნით, ასევე ტრეფიკინგის წინააღმდეგ პრევენცირებისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ასევე მასა გარკვეული ტიპის ეკონომიკური რომ პროსტიტუციის ლეგალიზება მოხდეს და საერთოდ თუ მუშაობს ამ მხრივ ხელისუფლება ამ საკითხის მოსაგვარებლად. კანონმდებლობას, ანუ შიდა სახელმწიფოებრივ კანონმდებლობას ყოველთვის ახლავს თავისი სპეციფიკა, ის გარკვეულწილად ასახავს იმ საზოგადოების და იმ ხალხის განწყობებს, სადაც ვრცელდება ამა თუ იმ ქვეყნის შიდა კანონმდებლობა. ეს ახასიათებს ზოგადად თითოეულ სახელმწიფოს ჯერჯერობით, როგორც ჩანს, ჩვენი საზოგადოება არ არის მზად დასაწყისშიც აღნიშნე, რომ ღიად იყოს საუბარი ამაზე, არა მხოლოდ საკანონმდებლო რეგლამენტაციაზე, არამედ ზოგადად მათ შორის მედია საშუალებებში, მათ შორის კონფერენციებზე ღიად საუბარი ამ ყველაფერზე, თუნდაც ჩვენი მხრიდან, პოლიტიკოსების მხრიდან. შესაძლებელია ეხლა მე როგორც უმაღლესი საბჭოს წევრი და პოლიტიკოსი არაპოპულარულად საუბრობ და საზოგადოების მხრიდან ამას მოყვეს ნეგატიური შეფასებები, თუმცა დადგება დრო საქართველოში ეს იქნება ალბათ ძალიან მალე, როცა აქტიურად ვისაუბრებ და ვიმოქმედებ ამ მიმართულებით, ადამიანის უფლებებს ეხება ადამიანები საუბრობენ ამ ჯანმრთელობას, და მათ სიცოცხლეს, თავისუფლებას წარმოადგენს. რატომ არ არის ხელისუფლება დაინტერესებული ამ მხრივ, რომ პროსტიტუცია აღიკვეთოს?
მე ვერ ვიტყვი ესეთ ფორმულირებას, ვერ მივცე რომ დაინტერესებული არ არის. ჩვენ ვიცით და პოლიცია ვახსენეთ, თქვენც ახსენეთ კითხვაში, რომ არსებობს გარკვეული ტიპის შენიშვნები, თუმცა პოლიცია მოქმედებს იმ საკანონმდებლო ბაზიდან გამომდინარე, რაც არსებობს და რაც მოქმედებს ჩვენს სახელმწიფოში და ამაზე ვსაუბრობდით სწორედ ეხლა თორე ჩვენ არაერთხელ გვინახავს მათ შორის TV25-ის ეთერებისას და სხვა მასობრივი საინფორმაციო საშუალებით, როცა ბათუმში, აჭარაში მოხდა არაერთი საროსკიპოს დახურვა და ჩატარდა სამართლებრივი ღონისძიება. განსაკუთრებით აჭარა როგორც სასაზღვრო რეგიონი, თქვენ იცით რომ ტურისტულ რეგიონთან ერთად არის სასაზღვრო რეგიონი და ვიდრე პანდემია დაიწყებოდა ეს გლობალური COVID-19, ეს საკითხი უფრო მეტად აქტუალური იყო, შესაძლებელია ეს მსჯელობის დონეზე არა, თუმცა რეალობაში საკმაოდ აქტიური იყო, იმიტომ რომ თურქეთის სახელმწიფომ ძალიან ბევრ უცხოელს, რომელიც სექსმუშაკი იყო, მათ მიმართ განახორციელა დეპორტი და იცით რომ ძალიან ბევრი სექსმუშაკი სწორედ აჭარაში სარფიკვარიათის ტერიტორიაზე მოხდა მათი დისლოცირება და ამაზე ოფიციალური წყაროებს, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროსაც ჰქონდა არაერთი განცხადება. ამ მიმართულებით ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ როგორც პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემა საქართველოს მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად სისხლის სამართლით გათვალისწინებული დანაშაულებრივი ქმედების წინააღმდეგ გატარდა რამდენიმე ტიპის ღონისძიებები, თუმცა ეს არ არის საკმარისი და კიდევ ერთხელ დაუბრუნდები, რომ საკანონმდებლო რეგლამენტაციის დონეზე, მათ შორის ადმინისტრაციული ნორმის დეპენალიზაციის ნაწილში საქართველოს მოსახლეობას კანონმდებლებს უახლოეს momავალში ალბათ მოუწევს ამაზე მსჯელობა, ვინაიდან ეს არის გამოწვევა, რომელიც ეხება ადამიანების თავისუფლებას და ქალთა მიმართ ძალადობას. ბატონო ცოტნე, თუმცა მოსახლეობაში მაინც არის განცდა იმისა, რომ ძალოვანი სტრუქტურა ფაქტების იდენტიფიცირებით არ არის დაინტერესებული. მე დაგემშვიდობებით და მადლობა, რომ პასუხობდით ჩემს კითხვებს. მაყურებელს შევახსენებ, პირდაპირ ეთერში აჭარის უმაღლესი საბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხთა კომისიის თავმჯდომარე ცოტნე ანაინძე საუბრობდა. განვაგრძობთ გამოშვებას. 14 მარტი ეს ის დღეა, როცა აჭარაში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დადასტურდა. ახალმა გამოწვევამ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლების ცხოვრების წესის შეცვალა და მათი ყოველდღიური ნაწილი გახდა. ვინ მართავს პანდემიას რეგიონში, უნდა გაგაცნოთ სამედიცინო სფეროს მენეჯერები, რომელთა სტრატეგიაც COVID-19-თან საბრძოლველად ეფექტური აღმოჩნდა. სწორედ ამ ადამიანთა თანმიმდევრული მუშაობის შედეგია ის, რომ აჭარა დღეს მწვანე ზონის სტატუსს ატარებს. დაავადებათა კონტროლის ცენტრი იმ უწყებათაგან ერთ-ერთია, რომელმაც COVID-19-ის პირველი შემოტევა ყველაზე მწვავედ იგრძნო. პანდემიამ ეპიდემიოლოგების ცხოვრების წესი და განრიგი სრულიად შეცვალა. ახალი სირთულეები და გამოწვევები მათი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი გახდა. კორონავირუსი აჭარის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელისთვის პირველ ინფიცირებულ პაციენტთან ასოცირდება. საკმაოდ სიმშვიდით შევხვდი. პირადად ჩემი ემოცია იმიტომ იყო ასეთი, რომ ვიცოდი, რომ ჩვენ ამ რეალობის გარეთ ვერ დავრჩებოდით. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ყოველთვის სიმშვიდეში ადამიანი ღებულობს უფრო სწორ გადაწყვეტილებას, ვიდრე აფორიაქებული და ვიდრე შფოთვის რეჟიმში მყოფი და ამიტომ შემეძლო მე პირადად მემართა ჩემს თავზე ვამბობ ამას და დღემდე ასე შევინარჩუნე. სრულიად მოულოდნელად გადავიდა ცენტრის სხვადასხვა განყოფილება 8 საათიანი სამუშაო დღის განრიგიდან 24 საათიან სამუშაო რეჟიმზე. ეს რა თქმა უნდა იოლი არ ყოფილა. პასუხისმგებლობა არავინ შემოსულიყო შემოწმების გარეშე სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე სწორედ მათზე მოდიოდა. არადა მცდელობა დასკვლდომოდნენ ხელიდან არც ისე იშვიათი იყო. ძირითადი სირთულე და შიში ის იყო, რომ გაიზარდა სამუშაო გრაფიკი, რეჟიმი. ეს იყო დრო განუსაზღვრელი, რომელსაც ასე გეგონა, რომ ვერ ეტეოდი. ეს იყო დილიდან დილამდე შრომა, დილიდან დილამდე ასე ვთქვათ, კავშირზე ყოფნა იმ ადამიანებთან, ვისაც ჭირდებოდი. და ყოველთვის იმისი შეგრძნება მქონდა, რომ ვერ გაუმკლავდე. აი ამას ყველაფერს ეს იქნებოდა სამარცხვინო. ამიტომ რატომღაც დასაწყისში ეს იყო ჩემთვის ძალიან ძიმე, რომ ვერ შევძლო და რომ რაღაც გამიჭირდეს და იყო თქვათ ვერ მოვიდეს ამსახურში.
რთული და ძალზედ საპასუხისმგებლო იყო კორონავირუსის მართვის და გავრცელების პრევენციისთვის აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის როლი. გარდა იმისა, რომ სამსახურის კომპეტენციაში შედიოდა თითოეული ინფიცირებულის ირგვლივ საეჭვო კონტაქტის მოძიება, უნდა შეეძლოთ და ემართათ სასტუმროებში მოწყობილი საკარანტინო ზონები. აქ ყველაზე რთული მათთვის სხვებში შიშის დაძლევა იყო და პერსონალის დარწმუნება იყო იმაში, რომ უხილავმტერთან ბრძოლაში უნდა დახმარებოდნენ. საკმაოდ ბევრ უწყებასთანაც ჰქონდა თანამშრომლობა და ურთიერთობა, აგრეთვე რა თქმა უნდა სასტუმროს საკარანტინე სივრცის თანამშრომლებთან, რომლებსაც ერთგვარად მაინც ჰქონდათ შიში, კი გამოვიდნენ ისინი ჩვენთან ერთად ბრძოლის ხაზზე, მაგრამ რადგანაც ადამიანური შიშის ფაქტორი ყოველთვის არის, მაგრამ ჩვენს ძლიეთ, ჩვენმა თანამშრომლებმა ყველამ ძლიეთ ამ შიშს და ვიდექით მედგრად, ასე მებრძოლ ჯარისკაცებივით, ასე გამოგვიმუშავდა ეს უნარი, რომ თვითონ მათზეც გადაგვედო ეს ჩვენი ემოცია, რომ ყოფილიყავით უშიშრად და ყოფილიყავით ბრძოლის რეჟიმში. დღეს რომ პანდემია რეგიონში ისევ გააქტიურდეს, თითოეულმა პასუხისმგებელმა უწყებამ და ხელმძღვანელმა ზუსტად იცის რა და როგორ უნდა გაკეთდეს. შიში და გზა, რომელზეც ახალმა კორონავირუსმა ისინი გამოატარა, იმაზე მეტი გამოცდილება შესძინა, ვიდრე მანამდე წარმოდგენა შეეძლოთ. სიმართლე გითხრათ, იმდენად სწრაფად დაიწყო აი ამ როგორც თქვენ ამბობთ, უხილავმტერთან ბრძოლა, მიუხედავად იმისა, რომ ამას წინ უძღოდა რეკომენდაციებიც, რომელიც საკმაოდ სწრაფ რეჟიმში იცვლებოდა და ჩვენ ვცდილობდით, რომ უცებ გაგვიკეთებია ყველაფერი ამაზე რეაგირება, მოვრგებოდით აი ამ ყველაფერს და სწრაფად მიგვეღო გადაწყვეტილებები. თავიდან ესეთი რომ ვთქვათ, გაწერილი გეგმა, რაღაცა მოქმედების და ძალიან დიდი პრაქტიკა თავისთავად არ არსებობდა და ეტაპ-ეტაპ გზადაგზა ხშირად აი ჩვენ თვითონვე, რა თქმა უნდა, კონსულტაციების საფუძველზე გვიწევდა ძალიან ბევრი გადაწყვეტილების მიღება მცირე დროში. სწორედ მათი ალღოს და ეფექტური მუშაობის შედეგია ის, რომ დღეს აჭარა მწვანე ზონადაა გამოცხადებული. აჭარის მთავრობის სახლთან გარემოვაჭროებმა გასაყიდი ნივთები მიიტანეს. თვითდასაქმებულებმა აქცია პერფორმანსით აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან შეხვედრა კიდევ ერთხელ მოითხოვეს. გარდა იმისა, რომ სურთ ვაჭრობის აღდგენაზე ნებართვა მოითხოვენ პანდემიის დროს ხელისუფლებამ მათ დაზარალებული სტატუსი მიანიჭოს და ფულადი დახმარება გაუწიოს. ისეთ ადგილას აშენდა ავტოსადგურში, რომ არანაირად არ აწყვა მუშაობა, რა ჩვენც გვინდოდა რომ აწყობილიყო, რაღაცა მაინც დამშვიდებოდით, მაგრამ არ ამუშავდა. ისევ ლეიზულებული გავხდით, რომ გამოუსულიყავით ქუჩაში. სად წავიდე, იმას არ მეუბნება. დახმარებას როცა ვითხოვ, არავინ არ მეხმარება და რამე რო დავაშავო, 20 კაცი დამიჭერს და ციხეში ჩამაგდებს. ვითხოვ დახმარებას, მოგვაქციონ ყურადღება, ვიმუშავოთ საარსებო წყარო გქონდეთ. თვით დასაქმებულები ვართ ჩვენ, რომელიც სამი თვე ვიჯექით სახლში. ამ ქუჩაზე ჩვენ რასაც მივაღწიეთ, ეს არ არის მხოლოდ 6 ადამიანის ესე გადასაწყვეტი. ეს 6 თუ 7 ქალბატონი ამ ქუჩაზე არ დაждდება, იმიტომ რომ სხვას ეშლება ხელი. მათ შორის მოსახლეობა დადის, მათ შორის იცით რომ აქ სახლებია წერეთლის 44-48 მოსახლეობაც არის აღშფოთებული ამ ქალბატონების ესე იგი გარევაჭრობით და მინდა ვთქვა რომ ყველაფერს გავაკეთებთ რომ წერეთლის და ფალავანდეჟულის ქუჩაზე გარევაჭრობა არ დაბრუნდეს. 1 ივლისიდან 70 წელს გადაცილებულ პენსიონერებს პენსია 30 ლარით გაეზრდებათ და 250 ლარს აიღებენ. მაღალმთიანი სტატუსის მქონე სოფლებში მცხოვრები პირებისთვის კი 300 ლარი გახდება. განცხადება დღეს პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. გიორგი გახარიას ამ განცხადებით პენსია გარანტირებულად ყოველწლიურად გაიზრდება. სტუდენტებისთვის სტატუსის შეჩერების თემას გამოეხმაურნენ დღეს ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი. აცხადებს, რომ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტატუსი 650 სტუდენტს აქვს შეჩერებული, ასმათ დიასამიძის განმარტებით მათ შორის არიან სტუდენტები, რომლებიც მოწყვლად ჯგუფს არ განეკუთვნებიან და ადგილობრივმა ხელისუფლებამ პიარის ნაცვლად მათზე უნდა ეზრუნოს. დიასამიძე აღნიშნავს, რომ ადგილობრივი მთავრობა იმ 9 სტუდენტს ეხმარება, რომლებიც სოციალურად დაუცველთა ჯგუფს განეკუთვნებიან, დანარჩენებს კი გადასახადი დაუვადდათ. აჭარის მთავრობას კიდევ ერთხელ მოუწოდებთ, რომ დაადასტუროს, თუ კი ეს შესაძლებლობა მიეცემა სტუდენტებს,
წინააღმდეგ შემთხვევაში თუ კი ეს ემსახურებოდა პიარს, კეთილი მიინებოს აჭარის მთავრობამ და დააფინანსოს საშუალება მისცეს სტუდენტებს, რომელსაც შეეზღუდათ საშუალება ემუშავათ, გადაეხადათ თავისი სწავლის საფასური და ეს სახელმწიფო მაიღოს თავის თავზე. აჭარის ბიუჯეტს შესწევს უნარი, რომ გადაუხადოს ასეთ სტუდენტებს საფასური. სოციალურად დაუცველია. ესეც 9 სტუდენტს აჭარის მთავრობა ისედაც აფინანსებს, ხოლო ვინც არ არის სოციალურად დაუცველი, მაგრამ აქვს პრობლემა გადასახადის გადახდის, ასეთ სტუდენტებს უნივერსიტეტმა გადაუადა გადასახადის გადახდა. შესაბამისად, გადადგმული იქნა ასე ვთქვათ სწორი და ადეკვატური ნაბიჯები ადმინისტრაციის მხრიდან. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, დაგველოდეთ. მე სახლში ვარ. შენ სახლში ხარ. დედამიწა შესულა სახლში. მოდი ავალცი საივანზე, წვიმასავით, თოვლივით, მზისნაფერს გადავით. მოდი მიცქიროს ხალხმა, დარდი გადიყაროს, თავი გაირთოს. მოდი თქვას, გახედე, კაცი არის ცისაივანზე. წვიმა მოდის, თოვლი მოდის, მზისნაფერს გალია, ლექსებს მიიღოლებს. მაცნე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით შემუშავებული შეზღუდვების მოხსნასთან ერთად სპეციალური რეგულაციები ამოქმედდა სასტუმროებისთვის. იმისთვის, რომ ფუნქციონირების ნებართვა მიიღონ, მათ შესაბამისი რეგისტრაცია უნდა გაიარონ და რეგისტრირებულ კომპანიებს კი ჯანდაცვის სამინისტრო შეამოწმებს. თუ კი დაწესებული რეგულაციები დამაკმაყოფილებელი იქნება, მათ მიეცემათ ნებართვა უმასპინძლონ როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ტურისტს. ყველა ის სასტუმრო, რომელიც საქმიანობის გაგრძელების ნებართვის მიღებამდე დაიწყებს ოპერირებას, დაექვემდებარება ჯარიმას. ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების დაწესებულების მართვა ადმინისტრირება თემაზე ხელვაჩაურის კულტურის სახლში ტრენინგი ჩატარდა. სემინარი საქართველოს საგანმანათლებლო დაწესებულებაში დასაქმებულთა პროფესიული განვითარების ცენტრის აღმასრულებელმა დირექტორმა მარიამ კლავიშვილმა ონლაინ რეჟიმში გამართა. დახატე ისტორია აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს მიერ გამოცხადებული კონკურსის გამარჯვებულები უკვე გამოვლინდნენ. მასში მონაწილეობა სულ 7-დან 18 წლამდე ასაკის 13-მა კონკურსანტმა მიიღო. ისინი სამასაკობრივ კატეგორიად დაიყო და თითოეულში საუკეთესოები გამოვლინდნენ. პირობების მიხედვით მონაწილეებს უნდა დაეხატათ აჭარაში არსებული რომელიმე ისტორიული ძეგლი, ნამუშევარზე გადაეღოთ ფოტო და გაეგზავნათ სააგენტოს Facebook გვერდზე. უპირატესობა მიენიჭა ნამუშევრებს, რომლებითაც შესაძლებელი გახდა კონკრეტულ ძეგლთან დაკავშირებული რომელიმე ისტორიული ფაქტის გაცოცხლება. პროექტის შესახებ გავიგე ინტერნეტიდან და რადგან ხატვის მოყვარე ვარ, ძალიან დამაინტერესა და მინდოდა რომ ამ პროექტში მონაწილეობა მიმეღო. ჩემს ნახატზე მე გამოვსახე აჭარის ერთ-ერთი ძეგლის პეტრას ციხის ეგრისის დიდი ომის პატარა მონაკვეთი. აქ ნაცვლად ჩანს თუ როგორ მოადგნენ სპარსელები პეტრას ციხის ასაღებად და როგორ ემზადებიან ბიზანტიელები თავიანთ მტერთან შესახვედრად. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ინიციატივით კონკურსი დახატე ისტორია გახდა ონლაინ რეჟიმში სააგენტოს საიტზე, სადაც იქნა ატვირთული მონაწილე ბავშვების მიერ რამდენიმე ნახატი, სულ იყო 31 მონაწილე. აქედან 2 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა კონკურსში მონაწილეობის მიღება და დღეს გამოვლინდა 3 გამარჯვებული, რომელსაც პირველ ადგილზე სხვადასხვა ასაკობრივ ბარიერზე მიენიჭა გამარჯვებულის სტატუსი, გადაეცა სხვადასხვა ფასიანი საჩუქრები. ახლა კი ეთერს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების მოკლე მიმოხილვით თბილისის სტუდიას ვუთმობთ. თუ არ დავიცავთ რეკომენდაციებს, ამით მეორე ტალღას უცებ მოვაახლოვებთ. პაატა იმნაძის განმარტებით აუცილებელია მოსახლეობამ და ბიზნესმა გაითვალისწინოს 3 რეკომენდაცია: პირბადე, დისტანცირება და თავყრილობების შეზღუდვა. როგორც მან აღნიშნა, წინა პანდემიების გამოცდილებით მეორე ტალღის გააქტიურება ზამთრის სეზონზე შეინიშნება ხოლმე. ის ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ, ამ დარგში მუშაობენ, მათი აბსოლუტური უმრავლესობა
ოელის მეორე ტალღას. არის ეს, ასე ვთქვათ, ძველი გამოცდილება პირველ რიგში, ეს არის 1918 წლის პანდემიის გამოცდილება, ეს არის 2009 წლის პანდემიის გამოცდილება. ორივე ამ პანდემიას ჰქონდა მეორე ტალღა, რომელიც მეორე ზამთრის სეზონზე იყო საკმაოდ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი. თუ წესებს არ დავიცავთ, ამ მეორე ტალღას უცებ მოვაახლოვებთ, ასე ვთქვათ. საქართველოში ბოლო დღეებში გამოვლენილი კორონავირუსის ახალი შემთხვევებიდან 4-ის წყარო უცნობია. ამ 4-დან კი 3 შემთხვევა თბილისში დადასტურდა. პირველ წყაროს დასადგენად ჩაღრმავებული ეპიდემიოლოგიური კვლევა მიმდინარეობს. გიორგი გახარიას თქმით, 4 დაუდგენელი შემთხვევა ფაქტობრივად არის 4 ახალი კლასტერი. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში ლაბორატორიულად კორონავირუსის 831 შემთხვევა დადასტურდა. მათგან 694 უკვე გამოჯამრთელდა, 13 ადამიანი კი გარდაიცვალა. საქართველოს სომხეთს პირველ ეტაპზე სავარაუდოდ სამედიცინო პერსონალით დაეხმარება. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ მთავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა. ჩვენს მეზობლებ ქვეყნებში საკმაოდ დაიძაბა ბოლო პერიოდში მდგომარეობა. მე პირადად ყოველდღიურ პირად კავშირზე ვარ სომხეთის პრემიერთან, ჯანდაც სამინისტროს აქვს უკვე დავალება მიღებული იმისთვის, რომ მოამზადოს ის დახმარება, რომელიც საქართველოს შეუძლია გაუწიოს მეზობელ სომხეთს. ეს პირველ რიგში როგორც ჩანს იქნება სამედიცინო პერსონალით დახმარება, ეს ასეთი თხოვნა უпроსწორად გამოიკვეთა ჩვენი მეზობლების მხრიდან. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სამირან გამყრელიძის თქმით, დღეს საღამოს საქართველოსა და სომხეთის ჯანდაცვის მინისტრებს შორის სატელეფონო კომუნიკაცია შედგება, რის შედეგადაც დაზუსტება თუ რით შეგვიძლია მეზობელი ქვეყნის დახმარება. მისივე თქმით, თავის მხრივ დაავადებათა კონტროლის ცენტრი მზადაა, რომ დღეში სომხეთიდან გამოგზავნილი 500-დან 1000-მდე ნიმუშის ტესტირება ჩაატაროს და ასევე ტესტების გარკვეული რაოდენობა საჩუქრად გადასცეს. ჩვენ შეგვიძლია დღეში დაახლოებით 500-დან 1000-მდე ტესტირება ჩაუტაროთ იქიდან აღებულ ნიმუშებს ან გარკვეული რაოდენობა ტესტ სისტემებისა საჩუქრად გადავცეთ სომხეთს. 11 ივნისის ოფიციალური მონაცემებით სომხეთში კორონავირუსის 14669 შემთხვევაა დადასტურებული. ბოლო 24 საათში 566 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 18 ინფიცირებული კი გარდაიცვალა. ივნისის დასაწყისში სომხეთში დამძიმებული ვითარების ფონზე სოციალურ ქსელებში არაერთი მოქალაქე გამოეხმაურა მეზობელი ქვეყნის დახმარების ინიციატივას. სომხეთისთვის დახმარების გაწევის მოთხოვნით პეტიციაც შეიქმნა. სამედიცინო ასოციაციების გაერთიანების თავმჯდომარე ნინო ოკრიფელაშვილი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ საქართველოს სომხეთს ორი მიმართულებით უნდა დაეხმაროს: ტექნიკური საშუალებებით და ადამიანური რესურსებით. თუმცა მისი თქმით, მეტპერსონალის გაგზავნას მოხალისეობრივი ხასიათი ექნება თუ არა, ამაზე სახელმწიფოსა და ექიმებს შორის უნდა მოხდეს მოლაპარაკება. საქართველოს ხარდაჭერა უნდა აღმოუჩინოს ჰუმანური კატასტროფის წინაშე მდგომ ჩვენს მეზობელს. ეს ხარდაჭერა შეიძლება გამოხატული იყოს ორი სახით. პირველი ეს რა თქმა უნდა ტექნიკური საშუალებები, თუ ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გადავცეთ მაგალითად თავისუფალი სუნთქვის სასუნთქი აპარატურა სომხეთს, ეს ერთი მხრივ და მეორე მხრივ ადამიანური რესურსების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავეხმაროთ მეზობელს. ასეთი ადამიანური რესურსების დახმარება შეიძლება მოხდეს როგორც ნებაყოფლობით, ასევე სახელმწიფო გადაწყვეტილებით. თვის ბოლომდე ჩამოყალიბდება ევროკავშირის მხრიდან მესამე ქვეყნების მიმართ მოთხოვნა. ეს განცხადება საზღვარების გახსნასთან დაკავშირებით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ გააკეთა. ეს უნდა იყოს ორმხრივი სურვილი, ორმხრივი გადაწყვეტილება და ევროკავშირის მხრიდან ეს საბოლოოდ რო ჩამოყალიბდება და ეს ალბათ ამ დღეებში მოხდება ამ თვის ბოლომდე. მიდგომა მესამე ქვეყნების მიმართ ვადები, ქვეყნები, კრიტერიუმები ჩვენ ამას რა თქმა უნდა გავითვალისწინებთ და მერე გამოჩნდება უკვე თუ ჩვენი ასე ვთქვათ ნამუშევარი გარკვეული 10-მდე სხვადასხვა სახელმწიფოსთან ქონდა ჩვენ უკვე კომუნიკაცია თუ რა შედეგს გამოიღებს. ნუ ჩვენ ოპტიმისტურად ვართ მაინც განწყობილები. საქართველოს საერთაშორისო ტურიზმს 1 ივნისიდან ხსნის. იმ ქვეყნების ჩამონათვალი თუ საიდან ჩამოვლენ საქართველოში პირველი ტურისტები ჯერჯერობით უცნობია. აქვე შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთი პირველი საიდანაც საქართველოს ტურისტები უნდა მიეღო ისრაელი იყო. თუმცა ისრაელში ოფიციალური ინფორმაციით გართულებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გამო შეთანხმება გადავადდა.
კარანტინში მყოფი პირები სავარაუდოდ ხმას გადასატანი ყუთის მეშვეობით მისცემენ. როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში გვითხრეს საკითხთან დაკავშირებით ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებთან კონსულტაციები მიმდინარეობს. ჯერჯერობით უცნობია შეეძლებათ თუ არა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში ხმის დაფიქსირება COVID ინფიცირებულ პაციენტებს. განვიხილავთ, რომ მაგალითად კარანტინი შეიძლება იყოს მიჩნეული სამკურნალო დაწესებულებად, შესაძლებელია გადასატანი ყუთის პრინციპის გამოყენება. მაგრამ ჩვენ ამ გადაწყვეტილებას რა თქმა უნდა ვერ მივიღეთ კარანტინში მყოფ პირებთან განსაკუთრებით, რომლებიც არიან ბუქსირებულ პალატებში და უკვე არიან COVID ინფიცირებულები. ამასთან დაკავშირებით ძალიან რთული იქნება ჩვენი თანამშრომლების, უგულის წევრების კონტაქტი მაგალითად COVID ინფიცირებულებთან. თქვენ მოგახსენებათ, რომ ამისთვის საჭირო არის სპეციალური ეკიპირება, ამავდროულად ჩვენი კომისიის წევრების უსაფრთხოებაზეც უნდა ვიფიქროთ. თუმცა ეს ის საკითხი არის, რომელიც ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი, როგორ მოხდება კარანტინში მყოფი პირების და COVID ინფიცირებულთა მიერ ხმის მიცემა. კორონავირუსის პანდემიის პირობებში CESCO საჭიროების შემთხვევაში სადეზინფექციო სითხეებისთვის ლაბორატორიული კვლევების ჩატარებას გეგმავს იმის გასარკვევად, თუ რამდენად გამძლე აღმოჩნდება სითხე ხელის ხსნარით დამუშავებისას. საჯარო სივრცეში პირბადის ტარების წესის დარღვევისთვის ფიზიკური პირი 20 ლარით, იურიდიული პირი კი 500 ლარით დაჯარიმდება. კანონპროექტს პარლამენტში პირველი მოსმენით მხარის 73-მა დეპუტატმა დაუჭირა. ჯარიმა იმოქმედებს საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მათ შორის მეტროთი გადაადგილებისას. იგივე წესი ვრცელდება ტაქსებზეც. კანონპროექტის ავტორის ანრი ოხანაშვილის განმარტებით, რეგულაციები სულ მცირედ 15 ივლისამდე იქნება. კვლავ მოქმედებს კარანტინისა და თვითიზოლაციის წესის დარღვევისთვის ფიზიკური პირის 2,000, ხოლო იურიდიული პირის 10,000 ლარით დაჯარიმება. განმეორებითი დარღვევა კი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. მანქანებსა და საზოგადოებრივ ტრანსპორტზე დაწესებული შეზღუდვების მოხსნის შემდეგ ჰაერის ცუდი ხარისხი ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა, ამბობს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი მარინა არაბიძე. ჰაერის მთავარი დამაბინძურებლის აზოტის დიოქსიდის მაჩვენებელი კორონავირუსის პრევენციისთვის დაწესებული შეზღუდვების პერიოდში ნორმის მაჩვენებელს დაუბრუნდა. გასულ წელთან შედარებით მაგალითად წერეთლის გამზირზე აზოტის დიოქსიდის მაჩვენებელი 59 მიკროგრამ მეტრ კუბს უტოლდებოდა. შეზღუდვების ამოქმედების პერიოდში კი რიცხვი 30-მდე შემცირდა. მარტი, აპრილი, მაისი წლება გრძელდებოდა. აი, უბრალოდ ეს შემიძლია ვთქვა მაგალითად, რომ აპრილი, მაისი უფრო უმნიშვნელო იყო კლება. ანუ ისეთი მკვეთრი არ იყო, როგორც მომენტალურად დაგვიფიქსირდა მარტში, მაგალითად, როცა მართლაც მკაცრი შეზღუდვა იყო. მარტიდან აპრილამდე კლება გრძელდებოდა. მაისში ჯერ კიდევ იყო აზოტის დიოქსიდით კუთხით საუბრობ უმნიშვნელო, მაგრამ კლება ივნისი დასრულების შემდეგ უკვე გვექნება შესაძლებლობა ზუსტად ვიმსჯელოთ რა მოხდა, ასე ვთქვათ, უკვე მაისთან მიმართებაში, როდესაც უფრო კიდევ მოიმატა მანქანების რაოდენობა. ნინო ჩხობაძის თქმით, თუ ჰაერის ხარისხის გასაუმჯობესებლად კონკრეტული ნაბიჯები არ გადაიდგმება, გაუმჯობესებული მაჩვენებელი ძველ ნიშნულს მალევე დაუბრუნდება. ერთადერთი საშუალება იმისა, რომ შევამციროთ ინდივიდუალური ტრანსპორტის მოძრაობა და ესეთი გადატვირთვა ქუჩების, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის არსებობა. კარგად გამართული ქსელის არსებობა. მე არაერთხელ გამიგე ვითქვამს კომენტარებში და დღესაც ვიმეორებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თბილისისთვის კონკრეტულად და არა მარტო თბილისისთვის, იგივე ქუთაისისთვის, იგივე თელავისთვის. ყველგან არის ეს ზეწოლა ტრანსპორტიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია სატრანსპორტო პოლიტიკის და გეგმის არსებობა, რომელიც სამწუხაროდ ჯერ ქალაქს არ აქვს. და მარშრუტების ოპტიმიზაცია, რაც არის ძალზედ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მარშრუტი არ ფარავს ქალაქს და ადამიანს უწევს ერთი მარშრუტიდან მეორე მარშრუტზე გადაჯდომა. ეს ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია იყო, მაცნე ამით დასრულებულია. შეგახსენებთ, ჩვენი ვებგვერდი tv25.gr მუდმივად განახლებად რეჟიმში მუშაობს. მოგწერეთ და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები Facebook-ზე, Instagram-სა და Twitter-ზე. მაცნე პირდაპირ ეთერში ხვალ 16 საათსა და 30 წუთზე დაბრუნდება. მადლობა, რომ ირჩევთ რეგიონის მთავარ არხს. ნახვამდის.